გაიცანი სკულკარდისა და ჯიბი სტუდიის ახალი პროექტი, ონლაინ გაკვეთილების სერია, რომელიც ბავშვებისთვის და მშობლებისთვის მოამზადეთ. დღევანდელ გაკვეთილზე ჩვენ ვისწავლით, როგორ გავაკეთოთ ქაღალდის ბუ, რომელიც თვალებს ამოძრავებს. დღევანდელი გაკვეთილისთვის დაგვჭირდება ფერადი ქაღალდები. მე მაქვს 7 სხვადასხვა ფერის ქაღალდი. თქვენ თუ არ მოგეპოვებათ ფერადი ქაღალდები, შეგიძლიათ თეთრი ქაღალდებითაც გააკეთოთ ბუ. ასევე დაგვჭირდება მაკრატელი, ქაღალდის წებო, ერთი ღია ფერის ფანქარი, რომელიც შავ ქაღალდზე კარგად გამოჩნდება, საშლელი და სათლელი და ან კბილის პასტის თავსახური, ან რძის ბოთლის თავსახური. უნდა ავიღოთ ერთი მუქი ფერის ქაღალდი ბუს ფონისთვის და დავკეცოთ აი ასე. ორივე მხარე უნდა ამოვწიოთ და ვეცადოთ, რომ შუაში ერთმანეთს დავამთხოთ და გვერდები ჩავკეცოთ. აი ასეთი რამე უნდა გამოგვივიდეს. შემდეგ უნდა ავიღოთ ღია ფერის ქაღალდი. ამ შემთხვევაში მეორე ცისფერ ქაღალდს და სიმაღლეზე შუაში უნდა გადავკეცოთ. გადაკეცილ ადგილას ბურცელი უნდა გავჭრათ. მოჭრილი ნაწილი კიდევ ერთხელ უნდა გადავკეცოთ სიმაღლეზე ზუსტად შუაში. დავამზადეთ ესეთი ორი ქაღალდი. ახლა ავიღოთ ისე ლურჯი, გავშალოთ და დაახლოებით აი აქ უნდა გადავკეცოთ. ლურჯი ქაღალდი გადავკეცეთ. შემდეგ აი ამ ადგილებში უნდა მოვნიშნოთ ორი თვალის მხოლოდ ნახევარი. ავიღოთ კბილის პასტის თავსახური, ან რძის ბოთლის თავსახური და მოვნიშნოთ ნახევარწრეები. სულ ერთია, რომელი მხრიდან მოვხაზავთ წრეებს, აქედან თუ აქედან, მთავარი იყოს ნახევარწრე და იყოს გადაკეცვის მხრიდან. შემდეგ უნდა ავიღოთ მაკრატელი და ლამაზად ვეცადოთ, რომ ამოვჭრათ ეს წრეები. ორივე ნახევარწრე ამოვჭერი. შემდეგ უნდა გავშალოთ ფურცელი და გამოგვდის ესეთი თვალები. არ შეგეშინდეთ, თუ ვერ ამოჭრით იდეალურ წრეს, თქვენი ბუ მაინც ძალიან საყვარელი გამოვა. ფურცელი ისევ დავკეცოთ, დავდოთ მაგიდაზე და ავიღოთ ჩვენი ცისფერი გადაკეცილი ფურცელი. დავაფაროთ თვალებს ისე, რომ კარგად ფარავდეს ყველა მხრიდან. ვეცადოთ, რომ ცისფერი ფურცელი გაუსწოროთ ლურჯ ფურცელს და ღია ფერის ფანქრით მოვნიშნოთ ცისფერი ფურცლის ორივე მხარე. შემდეგ უნდა ამოჭრათ ძალიან წვრილი ზოლი აქეთ ამხარეს და აქეთ ამხარეს, სულ ოდნავ მეტი ვიდრე მონიშნული გვაქვს ეს გამჭირვალე ხაზები. აი დაახლოებით ეს. აქეთაც გავაკეთოთ იგივე. შემდეგ შევამოწმოთ, რომ ჩვენ ახლა დამოჭრილ წვრილ ზოლებში კარგად ეყრება ცისფერი ქაღალდი. ვეცადოთ, რომ ცისფერი ქაღალდი დაახლოებით შუაში მოვათავსოთ და წრეებში ჩავაწებოთ ან ჩავხატოთ თვალები. ამ შემთხვევაში მე მირჩევნია ჩავაწებოთ თვალები, ჩამოვაჭერი თეთრ ქაღალდს პატარა ნაწილი, მას გადავკეცავ შუაზე, რომ ორი ერთნაირი წრე ამოვჭრა. ესეთი თვალები გამომივიდა. ახლა ეს თვალები უნდა ჩავაწებოთ ცისფერ ქაღალდზე ზუსტად შუაში. შევამოწმოთ, როგორ მოძრაობს ჩვენი თვალები. ახლა იმისათვის, რომ ძალიან არ გაგვექცეს ეს თვალები აქეთ იქეთ, უნდა გავაკეთოთ სამაგრები ცისფერი ქაღალდისთვის. მორჩენილი ცისფერი ქაღალდისგან უნდა ჩამოვჭრათ ორი წვრილი ზოლი. აი ასეთი ორი წვრილი ზოლი უნდა გავაკეთოთ. გავწიოთ თვალები ერთ-ერთ მხარეს მაქსიმალურად. აი აქამდე, რომ მეტად აღარ გაიქცეს თვალები და საითაც გავწიეთ იმ მხარეს, ამოვატრიალოთ, გავშალოთ და დავამაგროთ აი ეს სამაგრი აი ასე. გადაკეცვის ხაზთან. მხოლოდ ცისფერზე უნდა დავაწებოთ.
ერთი სამაგრი გვაქვს. თვალები აღარ მიდის ამაზე მეტად. ახლა მეორე მხარესაც გავაკეთოთ იგივე. შეგვიძლია შევამოწმოთ როგორ მოძრაობს ჩვენი თვალები. შიგნიდანაც ვნახოთ. და უკვე შეგვიძლია დავხუროთ ჩვენი ლურჯი ქაღალდი და ლამაზი სამაგრით დავამაგროთ. კონსტრუქცია მზად გვაქვს. შეგვიძლია გადავიდეთ ბუს აწყობაზე. ვიწყებთ ბუს ტანით. ავიღოთ ისეთი ფერის ქაღალდი, როგორიც გვინდა, რომ ბუსტანს ქონდეს. მე მინდა, რომ ჩემი ბუსტანი იყოს ნაცრისფერი. აი ესეთი. და ეს ქაღალდი გადავკეცოთ ზუსტად შუაზე. გადაკეცილი ქაღალდი გავჭრათ მაკრატლით. ავიღოთ ერთ-ერთი ჩამონაჭერი და ისევ გადავკეცოთ შუაზე. გადაკეცილი ქაღალდი დავდოთ მაგიდაზე. ყურადღება მივაქციოთ საითარის კეცვის მხარე და დავხატოთ. აი ესეთი ფორმა უნდა შემოხაზოთ. კეცვის მხარე უნდა იყოს აქეთ და შემდეგ უნდა ამოვჭრათ გარედანაც და ეს მხარეც შიგნიდან. ბუს სხეული ამოვჭერით, გავშალოთ. მოვათავსოთ ჩვენს ღია ბარათზე და ვნახოთ ხომ კარგად ეტევა თვალები და ჩანს ყველაფერი ისე როგორც გვინდა. ახლა დავუმატოთ ბუს ფრთები, ფეხები, ნისკარტი, მორთოთ ლამაზად და შემდეგ დავაწებოთ უკვე ის. ფრთების ამოსაჭრელადაც ავიღოთ რაიმე ახალი ფერის ქაღალდი, ჩამოვჭრათ პატარა ნაწილი. გადავკეცოთ შუაზე და ორივე ფრთა ერთდროულად ამოვჭრათ. ორი ფრთა მზად გვაქვს, დავაწებოთ ის ბუს სხეულზე. ახლა დავამზადოთ ბუს ფეხები. შარულისთვის ავიღოთ სხვა ფერი, ფეხსაცმელებისთვის ავიღოთ სხვა ფერის ქაღალდი. ისიც ასევე გადავკეცოთ შუაზე და ორ-ორად ამოვჭრათ ერთი და იგივე ფორმები. ასევე ამოვჭრათ ბუს მუცელი, ნისკარტი და პატარა ქოჩორი. ბუს სხეულისთვის ყველა ნაწილი ამოვჭერით, ახლა ისინი შევაწებოთ ერთმანეთს. ბუს დამზადება დავასრულეთ. ახლა შეგვიძლია დავაწებოთ ბარათზე, ისე რომ თვალები კარგად ჩანდეს. ის ხა დაგვრჩა, რომ ცისფერი ქაღალდი ოდნავ სიგრძეში დავაპატარაოთ. აი ასეთი ლამაზი ბუ გამოგვივიდა დღეს. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი ბუები ძალიან საყვარელია. არ გამოტოვოთ ჩვენი სხვა ვიდეო გაკვეთილებით.